ვისაუბრებთ კვებას და დიაბეტის შესახებ და პირველი კითხვა არის ხოლმე საჭიროა წონაში კლება დიაბეტის დროს თუ არა დიაბეტს როცა ვამბობთ ამ შემთხვევაში ვიგულისხმებთ მეორე ტიპის დიაბეტს პირველი ტიპის დიაბეტი არის ახალგაზრდობაში რომ ემართებათ ადამიანებს უმეტესად 20 წლამდე ეგ მსგავსია პრინციპი მაგრამ ცოტა განსხვავებებიც არის ამიტომ არ შევეხებით ამ შემთხვევაში პირველ ტიპს მეორე ტიპზე გულისხმობთ მეორე ტიპის დიაბეტი არის როცა ნელ-ნელა ინსულინი კარგავს ეფექტურობას ან ინსულინის რაოდენობა მცირდება ნელ-ნელა და ბოლოს ადამიანს ემართება დიაბეტი გლუკოზის დონე სისხლში იმატებს და მერე მჭირდება ინსულინის ნემსები ან არ ჭირდება გააჩნია მდგომარეობას მნიშვნელოვანია წონაში კლება ისე როგორც არასდროს მეორე ტიპის დროს, იმიტომ რომ მეორე ტიპის დიაბეტი ძალიან მკვეთრად ასოცირებულია დიდ წონასთან, ამიტომ წონაში კლება მაგ დროს პრიორიტეტია. კვებას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ყოველი მომატებული შაქრის დონე სისხლში აზიანებს ორგანიზმს, ამიტომ უნდა ეცადო რომ არ დაუშვა გლუკოზის მომატება. ეგ არის პრინციპი, რითიც უნდა ვიხემძღვანელოთ დიაბეტის დროს კვებისას, ანუ კონცენტრება გავაკეთოთ, რომ სისხლში გლუკოზა არ გაგვექცეს ზევით, უხეშად თუ ვიტყვით 180 ზევით, როცა არის სისხლში გლუკოზა, ეგ მანდეს აზიანებს ორგანიზმს, მაგრამ 180 ზევით უკვე მნიშვნელოვნად აზიანებს იმდენადაც, რომ უკვე თირკმელები იწყებს გლუკოზის გამოშვებას შარდიდან, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიშანია ხოლმე, რომ ორგანიზმი ვერ მართავს იმ გლუკოზას, რაც აქვს. ამიტომ კვებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვისაუბრებთ რა რის ჭამა შეიძლება, რისი არ შეიძლება, რამდენი შეიძლება, რამდენი არ, რამდენი უნდა ვჭამოთ, რამდენჯერ უნდა ვჭამოთ დღის განმავლობაში, როგორ უნდა მივხვდეთ, რომელი საკვები არის კარგი და რომელიც ცუდი. თავარი ერთ-ერთი საყრდენი პრინციპი ყველაფრის არის, რომ დიაბეტის დროს, არა დიაბეტის დროსაც, მაგრამ დიაბეტის დროს განსაკუთრებით შაქარი ცუდია და ნებისმიერი რამე რაც შაქარს შეიცავს ცუდია. ეს ამოსავალია პრინციპში კვების, საიდანაც გამოდივართ. შესაბამისად იქიდან იწყება რეალურად, რომ ის უნდა დავაბალანსოთ კვება, რომ ნაკლები შაქრები მივიღოთ და მეტი ცილა და ჯანსაღი ცხიმები, მეტი ბოჭკოვანი ასევე იმისთვის, რომ სისხლში შაქრის დონე იყოს სტაბილური. მიღწევა არის თუ არა შესაძლებელია. თავარი კითხვა არის ხოლმე, რომ დიაბეტიანმა ადამიანმა რამდენჯერ უნდა ჭამოს დღის განმავლობაში, ინდივიდუალურია, თუმცა 3-დან 3-4, ზოგჯერ 5 გააჩნია ადამიანს, გააჩნია როგორ არის მოსახერხებელი მისთვის. დაახლოებით რამდენი უნდა ჭამოს, გააჩნია ზომას და წონას ადამიანისას, მაგრამ უხეშად რომ თქვა 1500-დან 2000 კალორიამდე თითო ჭამაზე რამდენი უნდა ჭამოს, აქ არის კითხვა და ზუსტად პროპორციულად გაანაწილებ და რასაც მიიღებ, ეგ იქნება. თუ 2000 კალორია უნდა ჭამო, მაგალითად 4 ჭამაზე შესაძლებელია რომ 500-500-ით ჭამოს ადამიანმა. თუ კი ნაკლები ცოტა მცირე ულუფები, მნიშვნელობა აქვს ასევე ყოველი ჭამა იყოს დაბალანსებული. დაბალანსებული ნიშნავს, რომ არ უნდა იყოს მხოლოდ შაქარი, მაგალითად, ერთ ჭამაზე ხო შეიძლება ადამიანმა ჭამოს მაგალითად 2 მწიფე ბანანი, რომელიც არც იქნება 500 კალორია, იქნება დაახლოებით 200 კალორია, ან 250, მაგრამ იქნება ცარიელი შაქრები, რაც ორგანიზმისთვის არ არის კარგი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჯანსაღად ჩანდეს. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ კალორიებს ვაკონტროლებთ, ასევე იმასაც ვაკონტროლებთ, რაც ვჭამთ დიაბეტის დროს განსაკუთრებით და ასევე იმასაც ვაკონტროლებთ, როგორი მიმდევრობით ვჭამთ. ჭამა ყოველთვის ჯობია დაიწყოს ცილებით, დაიწყო ბოჭკოვანით ან ცხიმით, რადგან ცხიმი ცილაც და მათ შორის და ამ შემთხვევაში ბოჭკოვანიც აყოვნებს შაქრის ათვისებას, რაც სისხლში შაქრის თანაბარ
დონეს განაპირობებს და აი პრაქტიკულზე რო გადავიდეთ მოკლედ მაგალითად თუ საუბარია რომ რითი დავიწყოთ კვება ჭამა ერთ-ერთი გამოსავალი საუკეთესო არის შვრიის ფაფა მაგალითად რამდენი იკითხავს ადამიანი დაახლოებით 1,000 რო გამოვიდეს უხეშად 250 გრამი მოხარშულზე მოსახარში შეიძლება იყოს 50 გრამი შეიძლება 60 გააჩნია ადამიანს თუმცა 50 გრამი საკმარისია მაგით დღის დაწყება კარგია ყავისფერი ბრინჯი კარგია ასევე სრულმარცვლოვანი უნდა იყოს რა თქმა უნდა ასევე კინოა ეგენი შესაძლებელია რომ დავიწყოთ როგორც ნახევარი თასი ანუ დაახლოებით 150 გრამი 150-დან 200 გრამამდე მოხარშული მდგომარეობაზეა საუბარი ეგ არის ნორმალური რაოდენობა იგივე ეხება ლობიოს ერთ-ერთი საუკეთესოა ლობიოთი დილა შეიძლება არ დაიწყოს ადამიანმა მაგრამ კვების დაწყება ნამდვილად შეიძლება იმიტომ რომ აქვს დიდი რაოდენობით ბოჭკოვანი აქვს დიდი რაოდენობით ცილა რაც სასურველზე მეტია დიაბეტის დროს მნიშვნელოვანია ასევე დაბალცხიმიანი იოგურტი უშაქრო იოგურტი თუ ადამიანს დიაბეტი აქვს ზოგადად უნდა ეცადოს რომ მაქსიმალურად ნაკლებად ტკბილი მიიღოს ყველაფერი მათ შორის შაქრის შემცველებიც იმიტომ რომ ის ფაქტი რომ ჩვენ გვაქვს ტკბილის რეცეპტორები პირში და ადამიანი შეეჩვევა ამ ტკბილის მიღებას ეგ გამოიწვევს რომ მომავალში მერე სხვა ტკბილების მიღებასაც შეეჩვევა ამიტომ რამდენადაც შეუძლია იმდენად უნდა გადაეჩვევას ადამიანი ტკბილეულს ამიტომ უშაქრო იოგურტი ამიტომ უშაქრო მაქსიმალურად ყველაფერი რაც შეუძლია შაქარი შეუძლია მიიღოს ხილის სახით მაგალითად კენკროვნები განსაკუთრებით კენკროვნებიდან თითქმის ყველაფრის ჭამა შეიძლება მარწყვი მაყალი და კიდე ძალიან ბევრი კენკროვანია ჟოლო რომელიც შეიძლება შეჭამოს ადამიანმა სასარგებლოა რადგან ვიტამინებს მინერალებს და ანტიოქსიდანტებს შეიცავს თხილები ყველაფერი სასარგებლოა თხილებიდან ლიდერებად სახელდება ხოლმე თითქმის ყოველთვის ნუში და აი მიწის თხილი, სხვა თხილებიც კარგია და დიდი უპირატესობა აქვს რომ სისხლში შაქრის დონეზე არ მოქმედებენ ეგენი და მეტიც თუ ადამიანი მაინც რამე ტკბილის ჭამას აპირებს, ჯობია მიაყოლოს თხილს, რადგან თხილი მათ შეწოვას, ტკბილის შეწოვას შეამცირებს. ავოკადო ასევე ერთ-ერთი საუკეთესო საკვებია, ავოკადო ჯანსაღ ცხიმებს შეიცავს და ავოკადო რომ ავოკადოთი რომ ჩავანაცვლოთ სხვა ცხიმები ეს არის საუკეთესო გამოსავალი თუ ავოკადოს უბრალოდ ჩვეულებრივ ხა ცხიმებს იღებ და მე ავოკადოსაც დაამატებ ცუდი არ იქნება მაგრამ დიდი სარგებელიც ვერ იქნება პირიქით შეიძლება ჯამში კალორიულობა მნიშვნელოვნად მოუმატოს ამიტომ ეგ არ არის კარგი მიდგომა არის როცა ავოკადოს ჩაანაცვლებ სხვა ცხიმების ნაცვლად მიიღებ ავოკადოს თევზი ერთ-ერთი საუკეთესოა მათ შორის დიაბეტიანებისთვისაც თევზი თითქმის ნებისმიერი ფორმით შესაძლებელია მოხარშული საუკეთესო ვარიანტია რაოდენობაზეა ხოლმე ხშირად რაოდენობა 150 გრამი დაახლოებით ადამიანის მასას გააჩნია ხა ზოგ შემთხვევაში შეიძლება 200-იც და ზოგ შემთხვევაში შეიძლება 100-იც რაოდენობა ასევე მაგალითად ავოკადოზე არის ხოლმე კითხვა რამდენი უნდა ჭამოს ადამიანმა ნახევარი ავოკადო საკმარისია ზოგ შემთხვევაში 1/4 დღის განმავლობაში თხილეულზე რამდენი თხილი უნდა მიიღოს ადამიანმა ერთი არასავსე მუჭი ეგ დაახლოებით არის 28 გრამი და მიიჩნევა რომ არის არათუ საკმარისი არამედ სასურველი პურზეა კითხვა კიდე პურის ჭამა შეიძლება თუ არ შეიძლება თეორიულად შეიძლება პრაქტიკულად სასურველი არ არის თეთრი პური მით უმეტეს არ არის სასურველი თუ შავი პური მაინც ერთი ნაჭერი პურთან დიდი პრობლემები ის არის რომ ძნელია ძალიან მით უმეტეს დიაბეტიანმა მოძებნოს ისეთი
პური, რომელიც ნამდვილად იქნება სრულმარცვლოვანი და თუ თვითონ ადამიანი სახში გააკეთებს სრულმარცვლოვან პურს, მაშინ და ისიც შედარებით ცოტა, იმიტომ რომ სრულმარცვლოვანსაც და არასრულმარცვლოვანსაც აქვს დიდი რაოდენობით ნახშირწყლები, შესაბამისად პურს მაინც უნდა მოვერიდოთ. ბოჭკოვანის მიღებაა ძალიან მნიშვნელოვანი. ბოჭკოვანს როცა ვამბობთ, გულისხმობთ აი რო წარმოიდგინოთ უხეში ხილი და ბოსტნეული, აი ეს მაგარს რაც ხდის ვაშლს, მსხალს ან ბროკოლს და სტაფილოს, ეგენი არის ბოჭკოვანი, რომელსაც ორგანიზმი ვერ ინელებს და მე ბაქტერიები ინელებს ჩვენ ნაწლავებში, როგორც წესი არ შეიწოვება, ან მინიმალური დოზით შეიწოვება, ბოლოს რაღაც ფორმით შეიწოვება ხოლმე, მაგრამ რაღაც რაოდენობა, მაგრამ ეგ არ არის არც საშიში და არც პირიქით სასარგებლოა. შესაბამისად, ბოჭკოვანზე თირად არ უნდა ვიღელვოთ მაგ კუთხით. ბოჭკოვანი დაახლოებით 30-35 გრამი უნდა მიიღოს ადამიანმა დღის განმავლობაში. გაჩნია გაიდლაინებს, ზოგან ცოტა მეტი წერია, ზოგან ნაკლები წერია. ბოჭკოვანის კარგი წყარო ლენტილი მიიჩნევა და ესეთი ბარდა და ეგეთი რაღაცები, ლობიო მაგალითად, ასევე, ხილი ბოსტნეულიდან კარგი არის კენკროვნები, ვაშლი, მსხალი, ეგენი და მწვანე ბანანი, ბანანზე მნიშვნელოვანია რომ იყოს მწვანე და არა ყვითელი, ყვითელი კარგავს თავის სასარგებლოობას, ბროკოლი, კიდე ქერი და ავოკადო და ეგენი ყველაფერი თხილეულობა დიდი რაოდენობით შეიცავს ბოჭკოვანს. შვრიად შეიცავს ბოჭკოვანს, სრულმარცვლოვანი უნდა იყოს, სრულმარცვლოვნობას დიდი მნიშვნელობა აქვს. კითხვა არის ხოლმე კიდე რომ აი შვრია ის დამუშავებული შვრია რო იყიდება, ეგ არის კაი თუ არ არის კაი. თუ საუბარია რომელი ჯობია, რა თქმა უნდა, პირდაპირ რაც შვრიები რო ეყაროს, ეგრე ჯობია, მაგრამ ალტერნატივა ნამდვილად არის ეგეთის. მით უმეტეს დააკვირდეთ უნდა წარწერას, რომ 10 გრამი ბოჭკოვანი უნდა კონდეს და ან მეტი თითქმის არ აქვს ხოლმე, მაგრამ 10 გრამი აქვს ბოჭკოვანი, ზოგჯერ ცოტა შეიძლება მეტიც ეწეროს. და ეგ თავის ბოჭკოვანს უნდა შეიცავდეს, ანუ ბოჭკოვანისგან დაცლილი არ უნდა იყოს. ჯამში მე მაინც სასარგებლო გამოდის. თევზეული ყველა სასარგებლოა, მოკლედ დაახლოებით თითო ჭამაზე 100-დან 200 გრამამდე. ძროხის ხორცი სასარგებლოა, ღორის ხორცი მაქსიმალურად ჭრე ნაჭრები, შესაძლებელია ეგეც ცუდი არ არის, მაგრამ პრობლემა უფრო არის მან ცხიმთან, ცხიმი ანუ ნაჯერ ცხიმებს შეიცავს ღორის ხორცი, რომელიც არ არის კარგი ქოლესტერინისთვის, არ არის კარგი ათეროსკლეროზისთვის, დიაბეტიანისთვის ეგ მნიშვნელოვანი პრობლემაა, ამიტომ ქოლესტერინი უნდა აკონტროლოს დიაბეტიანმა ადამიანმა. ზეთებიდან კითხვა არის ხოლმე ხშირად რომელი ჯობია და რომელი არ ჯობია, ზეთის ხილის ზეთი ყველას ჯობია. არაუშავს ჩვენს მზესუმზირის ზეთსაც, მაგრამ დიდ რაოდენობის უნდა ეცადოს ადამიანმა, რომ არ მიიღოს და აირიდოს თავიდან. რატო? იმიტომ რომ ომეგა-6 შეიცავს დიდი რაოდენობით და დიდი რაოდენობით დაუბალანსებელი ომეგა-6 ორგანიზმში ანთებით რეაქციას იწვევს, უნდა იყოს ომეგა-3-თან და ომეგა-9-თან ბალანსი. რაც შეეხება პალმის ზეთს, პალმის ზეთიზე არის ხოლმე რომ აი რატო ვარგა თუ არ ვარგა, რატოა პრობლემა? ძირითადი პრობლემაა რომ ნაჯერ ცხიმებს შეიცავს და ეს ნაჯერი ცხიმები არის ორგანიზმისთვის პრობლემა. სხვა მცენარეული ზეთები, რომელიც არ შეიცავს ნაჯერ ცხიმებს, შედარებით უკეთესია ზოგი, მაგრამ კალორიულობაზეც მაინც მაღალი აქვს და ეგ ადამიანს უნდა ახსოვდეს. ზოგადად ნაჯერი ცხიმების თავიდან არიდება კარგი ვარიანტია, არ იგულისხმება რომ სრულად, მაგრამ მინიმიზაცია რომ მოხდეს. ნაჯერ ცხიმებს როცა ვამბობთ, გულისხმობს მაგალითად კარაქი, ნაღები, ყველი
და ცხიმიანი ხაჭო მაგალითად ცხიმიანი ნაჭრები ღორის ხორცის შემთხვევაში ქოქოსის ზეთი, პალმის ზეთი და დამუშავებული ხორცი, ფარში და ბურგერები და ასე შემდეგ. ეგენ დიდი რაოდენობით შეიცავენ ნაჯერ ცხიმებს, ნაჯერი ცხიმები ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, მათ შორის ნაყინიც დიდი რაოდენობით შეიცავს ნაჯერ ცხიმებს და ნაჯერი ცხიმები კიდე ზუსტად ზრდის გულსისხლძარღვთა დაავადებების რისკს გრძელ ვადაში, თუმცა ზოგჯერ და მცირე რაოდენობით მიღება შესაძლებელია. რაც შეეხება დამატკბობლებზე ახლა კიდე კითხვა რომ აი მივიღოთ თუ არა სტევია, ერიტროლი, სახარინი შესაძლებელია, ოღონდ მან პრობლემა არის ერთი რომ ცდუნება, მერე რომ ამ შაქარს შეჩვეულს და ტკბილს შეჩვეულს სხვა ტკბილებიც მიაყოლო, მეორეს მხრივ ორგანიზმს აქვს ის განცდა რომ იღებს ტკბილს და ვერ იღებს კალორიებს, არადა ტკბილი ხშირად კალორიულ საკვებთან ასოცირდება, ანუ ის დაუკმაყოფილებლობის გრძნობა მერე შეიძლება შეევსო სხვა ფორმით და ეგ პრობლემა, კრეივინგები პრობლემა, თუმცა შაქრის ჭამას დამატკბობლით ჭამა ჯობია, იმიტომ რომ გლუკოზის დონეზე არ მოქმედებს. მარილის მიღება მნიშვნელოვანია ასევე, რომ გაკონტროლდეს 2.3 გრამზე მეტი დღის განმავლობაში ადამიანმა არ უნდა მიიღოს მთლიანად თავის ყველაფრიანად, საჭმლიანად, რასაც მიირთმევს. გლიკემიური ინდექსი შემოდის კიდე, როცა დიაბეტი აქვს ადამიანს მთავარი მოთამაშე, გლიკემიური ინდექსი განსაზღვრავს ესა თუ ის საკვები, რამდენად ადვილად წევს სისხლში შაქრის დონეს და კატეგორიზაცია არის 0-დან 55-მდე თუ აქვს საკვებს გლიკემიური ინდექსი მიიჩნევა რომ არის კარგი, ჯანსაღი და სისხლში გლუკოზის დონეს არ უმატებს, 55-დან 70-მდე, 79-მდე მიიჩნევა რომ საშუალო გლიკემიური ინდექსი აქვს და 70 ზევით აქვს უმაღლესი მაღალი და რაც მაქსიმალურად თავიდან დაიცილოს ადამიანმა, მაგალითად თეთრ პურს 70 ზევით აქვს, მაგალითად გლუკოზის სიროპს 100 აქვს უმაღლესი, წყალს 0 აქვს და უხეშად რომ ვთქვათ, ხილის უმეტესობას აქვს 55-ის ქვეშ, რაც არა უშავს, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, მაგრამ უმეტესობას ესე აქვს და კარგია. ბოსტნეულის უმეტესობას აქვს დაბალი, 55 ქვევით აქვს, თხილეულის უმეტესობას 55 ქვევით აქვს, ხორცეულს 55 ქვევით აქვს და ცხიმიან საკვებსაც ხშირად 55 ქვევით აქვს, ანუ რაც უფრო ტკბილია საკვები, მით უფრო მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს. თეთრი პური არის ერთ-ერთი ლიდერი, ბრინჯი არის ერთ-ერთი ლიდერი, შესაბამისად სასურველია რომ ადამიანმა თავიდან აიცილოს, მაგალითად თუ შევადარებთ სრულმარცვლოვან პურს და ჩვეულებრივ თეთრ პურს უფრო მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, თუმცა სრულმარცვლოვან პურსაც არ აქვს ძალიან დაბალი ინდექსი. კარტოფილს მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, ნებისმიერ საცხობის პროდუქტს უმეტესად მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, კამფეტებს, შოკოლადებს მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, ამიტომ არის რომ ჯობია რომ არ შეჭამოს დიაბეტიანმა ადამიანმა, თუ არ შეუძლია, მაშინ შეჭამოს შაქრის შემცვლელით. ასევე მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს ისეთ ფაფებს, რომლებიც მზადდება პირდაპირ ზოგი უბრალოდ ცხელი წყლის დასხმით და მზადდება თავისით. შუალედური არის ეს შურის ფაფები, რომელსაც ცოტა ხარშვა ჭირდება. უნდა მაქსიმალურად ეცადოთ, რომ ეწეროს სრულმარცვლოვანი, რომ მისი ყველა მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დონეზე მაინც დამუშავებული იქნება, მისი ყველა კომპონენტი მაინც შენარჩუნებული იყოს. დაბალი გლიკემიური ინდექსის მქონე საკვები არის ბროკოლი, მაგალითად სპანახი, აი ეს მოკლედ მწვანე რაც შეგხვდებათ ბოსტნეული, ყველაფერი დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს, პარკოსნები რა შეგხვდებათ დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს და ბევრი ცილები აქვს და კარგია, სრულმარცვლოვანიც კარგია, შვრია,
ქერი, ქინოა, კარგია, ვაშლი, პორტოხალი, მსხალი და კენკროვანიც კარგია, თხილეულიც კარგია, დაბალი გლიკემიური ინდექსი, ტკბილი კარტოფილი, რომ ამბობენ ხოლმე, რომ დიაბეტს მკურნავს და რაღაცა ტყუილია, არ კურნავს, უბრალოდ დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს და არ არის ცუდი. ხო, ასევე რაც შეეხება შესაძლებელია თუ არა პასტა და მაკარონები და ვერმიშელები და რაღაც ეგეთები რაღაც რაოდენობით მიღება შესაძლებელია, მაგრამ ყურადღება უნდა მიაქციოს ადამიანმა, რომ ჯერ ერთი სრულმარცვლოვანი იყოს და მეორე ბევრი არ მიიღოს, რადგან მაინც ჯამში მაინც როგორც წესი მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს, მომზადების წესაც გააჩნია, რაც მეტად არის მოხარშული და დამუშავებული, მით მეტად მაღალი გლიკემიური ინდექსი აქვს. მწიფე ხილს მეტი გლიკემიური ინდექსი აქვს, ნაკლებად მწიფეს ნაკლები, ამიტომ ეგ გაითვალისწინეთ, რომ ნაკლებად მწიფე მიიღოს ადამიანმა. გლუკოზის გაზომვის საჭიროა თუ არა საჭიროა, დილით სასურველია რომ გაიზომოს ადამიანმა, ვისაც დიაბეტი აქვს. თუ დიაბეტი აქვს ადამიანს, მიზანი არის რომ 130 ქვევით შეინარჩუნოს გლუკოზა და ჭამის მერე 2 საათში 180 ქვევით შეინარჩუნოს, ისეთი დაბალანსებული კვება კონდეს. ყოველთვის ცილით და ცხიმით დაწყება ჯობია, პირდაპირ შაქრების ჭამა არც ერთ შემთხვევაში სასურველი არ არის დიაბეტიანისთვის. წონაში კლებაც მან კითხვა არის ხოლმე, რომ ანუ ეგრე ჩვეულებრივი კლებს დიაბეტიანი ადამიანი, პრინციპები იგივეა, მანდაც კალორიების დეფიციტი უნდა შექმნას ადამიანმა, კალორიების დეფიციტი იქმნება პირველ რიგში შეფასეთ ყოველდღე რას ჭამთ და რამდენს ჭამთ, რა თქმა უნდა დააბალანსოთ, რაც ვთქვით, მთელი ვიდეო მაგაზე იყო მაგის მიხედვით და მერე დაახლოებით 300-400-500 კალორია უნდა მოაკლოთ დღის განმავლობაში და დაიწყებ ნელ-ნელა კლებას. ვარჯიში აუცილებელია, ვარჯიში იგულისხმება კვირის განმავლობაში მინიმუმ 150 წუთი ვარჯიში, დღეში 1 საათი ვარჯიში იდეალურია, თუ შეიძლება, რა თქმა უნდა. ფიზიკურ აქტივობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მათ შორის დიაბეტის ისე მართვაც შესაძლებელია, რომ ადამიანი სრულიად ბრჭყალებში განიკურნოს, ანუ განიკურნოს იქამდე სანამ ინარჩუნებს ესეთ ცხოვრების რეჟიმს. ეს არ ნიშნავს, რომ როგორც გრიპისგან განიკურნება ადამიანი, რომ მე აღარ შეიძლება 1 წელი აღარ დაემართოს, ეგრე არ მოხდება, მაგრამ სრულიად მართვადი იქნება დიაბეტი ბევრ შემთხვევაში. ამიტომ კვებას, წონაში კლებას და ფიზიკურ აქტივობას დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს იყო რითი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ინტერესისთვის.